ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Gueçuyet, ქალაქი ახალციხე კოსტავას 61, ან დაგვირეკეთ. Როგორ ფიქრობთ, რა გზით უნდა დაზოგოს ახალციხის მერიამ თანხა? Am კითხვით სამხრეთის კარიმჭემ ადგილობრივები გამოკითხა. Თავიანთ ხელფასებს არ მოახმარონ და დაზოგონ ხალხისთვის. Ოიკონ თავითი პრემია და მოგცე ხალხს. Მოსახლეობას მშიერია და შეიძლება ცოტა ხალხსაც მოეხმარონ რა. პრემიები უნდა შევცირდეს, რომ მოხმარდეს ხალხს. Მართლა უნდა შემოიჭირონ კამრები და ზედმეტი ფლანგვა არ უნდა მოხდეს არამიზნობრივად თანხების ბიუჯეტიდან.